დაიწყოთ. სადავრი ავტორია ლუი ფერდინანდ სელინი. შემდეგი. ფრანგი, ვინ დაწერა სამოსელი პირველი? დეშანესული. სწორია, რომელ საუკუნეში გამოიცა მატეო ფალკონე? მე-19. მე-19, რაგვარია კასანდრას ავტორი კრისტა? შემდეგი. ვულფი მილორად პაუჩის ხაზარული? სიტყვის კონა. სწორია, ლინდგრენთა რა ერქვა პეპის ვილას? შემდეგი. ყიყლიყო ვის პერსონაჟია ჰაკიაძბა? იმის რა ქვია? აკა წერეთ. თიაჩელის რამდენი მიზეზია ჯეი აშერის წიგნის სათაურში? 13. სწორია, ჰოგვორცის რომელ ფაკულტეტზე სწავლობდა ჰარი პოტერი? გრიფინდორი. სწორია, კონან დოილთან ვინ იძიებს ბასკერვილების ზაგნის საქმეს? შერლოკი. სწორია, ვისი გრაფიკული რომანია ვიანუ ვენდეტა? შემდეგი. ალან მურის დაასრულეს ჯობს სიცოცხლესთან აძრახსა სიკვდილი? სახელოვანი. სწორია, სადარო მითოლოგიაში ხვდებით ოსირის? ისა სკანდინავური. ეგვიპტურ რომელ მწერალთან ხვდებით მარსელთა სამფეხებს? შემდეგი. ჰერბერტ უელსთან ვისი ღიმილია გამსახურდია წიგნის სათავში? სწორია, კიპლინგთან რა არსებაა ბალუ? დათვი. სწორია, რომელ ქალაქში მიმდინარეობს ულისეს მოქმედება? დუბლინი. სწორია, რომელ საუკუნეში გამოიცა ობოლე? 21. სწორია, სადარო ავტორია მერიშელი? ისა შოტლანდიელი. ინგლისელი, ვისი პიესა ოიდიპოს მეფე? შემდეგი. სოფოკლეს დრო ამოიწურა. დრო ამოიწურა და ანამ დააგროვა 10-2 პასუხი. აპლოდისმენტები ანას.